ის რომ შეხვედრები კიდევ იქნება, ეს ვიცე-პრემიერმაც დაადასტურა. ლევან დავითაშვილის თქმით, გადაწყდა, რომ მომავალში დაიგეგმება შეხვედრა, სადაც უფრო მეტად განსხვავებულ აზრზე მყოფი ბიზნესი იქნება წარმოდგენილი. დავითაშვილის თქმით, ბიზნესი მგრძნობიარია. პოლიტიკური მოვლენების მიმართ და მშვიდობა და სტაბილურობა განვითარების უპირველესი წინაპირობაა. რა ინფორმაცია მიიღო მთავრობამ თავის მხრივ ბიზნესისგან და რა ითქვა მედიასთან, ელენე გოგბერაშვილმა მოისმინა ვიცე-პრემიერის პოზიცია შეხვედრის შემდეგ. საღამოშვიდობის ელენე. 4 საათზე მეტ ხანს გრძელდებოდა დახურულ კარს მიღმა შეხვედრა, მოისმინეთ ბიზნესის პოზიციები, საკმაოდ შემჭიდროვებული და სიტყვა ძუნწი იყო როგორც ყოველთვის კერძო სექტორი. რას ამბობს პრემიერი ამ შეხვედრის შემდეგ? ვიცე-პრემიერი. აი ამ შეხვედრის შემდეგ თითქმის 4 საათიანი აუდიენციის შემდეგ ბიზნეს სექტორსა და მთავრობის ეკონომიკური გუნდის წარმომადგენლებს შორის, რომელიც გაგრძელდა თითქმის 4 საათი, ამ შეხვედრის დასრულების შემდეგ მედიასთან ჩვენს კითხვებზე საპასუხოდ ჩამოვიდა პირველი ვიცე-პრემიერი, ეკონომიკის მინისტრი ლევან დავითაშვილი. მან როგორც ახსნა, დღევანდელ შეხვედრას ესწრებოდნენ ის ბიზნესმენები, რომლებიც რეალურად მხარს უჭერენ მთავრობის კურსს და ასევე ის ბიზნესმენების, რომელსაც გარკვეული კითხვები ჰქონდათ და როგორც ლევან დავითაშვილმა დღეს მედიას აუხსნა, ვიცე-პრემიერს, უпростоრად პრემიერ-მინისტრ ირაკლი ყობახიძეს ჰქონდა საკმაოდ დეტალური და მომწურავი ანალიზი წარმოდგენილი მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით და ეს საკმაოდ დამაჯერებელი აღმოჩნდა მისი თქმით ბიზნესისთვის. ბიზნესს კითხვები ფაქტობრივად აღარ ჰქონდა და დღის წესრიგში აღარ დგას ხელახალი არჩევნების ჩატარების საკითხი, რადგან როგორც ლევან დავითაშვილი ამბობს, პრემიერი იყო საკმაოდ დამაჯერებელი, როცა ის ახსნიდა, რომ მათ შორის ეუთო ოდირის დასკვნის საფუძველზე არანაირი კითხვის ნიშნები არჩევნების ლეგიტიმაციასთან დაკავშირებით არ არსებობს. ბიზნესმა მიიღო ამომწურავი პასუხი იმასთან დაკავშირებით, რომ უცვლელი იქნება ხელისუფლების ევროპული კურსი და როგორც გავიგეთ, დღეს რაღაც კონკრეტულ ნაბიჯებზე არ ყოფილა საუბარი, თუ როგორ ხედავს ხელისუფლება შექმნილი კრიზისიდან გამოსავალს. ერთი ცხადი იყო, რომ შეთანხმდნენ, რომ გაგრძელდება დიალოგი მათ შორის იმ ბიზნეს წრეებთან, რომლებიც მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით საკმაოდ კრიტიკულ მოსაზრებებს გამოთქვამენ. აქ იყვნენ სხვადასხვა პოზიციაზე, სხვადასხვა მოსაზრებაზე მყოფი ბიზნესმენები, ადამიანები, რომლებიც უჭერენ ხელისუფლების კურსს მხარს, ადამიანები, რომლებსაც კითხვები გააჩნიათ, ამიტომ საკმაოდ საინტერესო დიალოგის რეჟიმში ვფიქრობ, რომ ფაქტიურად პასუხი გაეცა ყველა იმ საკითხს, რაც დღეს ქართულ ბიზნესს აწუხებს. ვიცე-პრემიერ-მინისტრმა საკმაოდ დეტალური ანალიზი გააკეთა მიმდინარე პროცესების, სიტუაციის, მათ შორის ვისაუბრეთ პროგნოზებზე, რომელიც მე ვფიქრობ, რომ ბიზნესის დიდი ნაწილისთვის იყო საკმაოდ დამაჯერებელი. გადაწყდა, რომ მომავალშიც დაიგეგმება შეხვედრა, სადაც უფრო მეტად განსხვავებული აზრის მქონე ბიზნესმენები იქნებიან ჩართულები, იმისთვის, რომ მათ მიიღონ განმარტებები იმ პოლიტიკაზე, რომელიც დღეს ქვეყანაში ხორციელდება. იქიდან გამომდინარე, რომ დღეს ვიცე-პრემიერის მხრიდან არ ყოფილა აქცენტი იმაზე, თუ როგორ ხედავს ხელისუფლება შექმნილ კრიზისიდან გამოსავალს, იმ ფონზე, როცა არაერთი ბიზნეს სექტორის წარმომადგენელი ღიად საუბრობს იმ შედეგებზე, რომელიც 28 ნოემბრის შემდეგ არაერთ სექტორზე აისახა, მაგალითად, სტუმარ-მასპინძლობის სექტორი, ფაქტობრივად სასტუმროები ცარიელია, სამასპინძლო დაწესებულებებში არ შედიან სტუმრები, ასევე ტურისტების ნაკადი არ არის შექმნილი მოვლენებიდან გამომდინარე ქვეყანაში, შესაბამისად ჩვენ ვიცე-პრემიერს კითხეთ, აქვს თუ არა რაიმე კონკრეტული ანალიზი გაკეთებული იმ სავარაუდო გავლენების შესახებ, რომელიც ამ ბოლო პერიოდის მოვლენების გამო მიადგა ბიზნეს თუ ეკონომიკას, როგორც ლევან დავითაშვილმა თქვა, ხდება ანალიზი კონკრეტულად ეკონომიკის სამინისტროში, ისინი ხვდებიან გარკვეულ ბიზნეს ჯგუფებს და ეს შეხვედრები გაგრძელდება მომავალშიც იმისთვის, როგორ შეიძლება მიეხმაროს ამ შემთხვევაში მთავრობა ამ კონკრეტულ ბიზნესებს, თუმცა საკმაოდ ოპტიმისტური პროგნოზები აქვს ვიცე-პრემიერს. ის ამბობს, რომ ის დაგეგმილი ეკონომიკური აქტივობა, რომელიც აქვს ხელისუფლებას 2025 წელს აუცილებლად გაგრძელდება. სამინისტროში ვაკეთებს შეფასებებს და ანალიზს, გვაქვს ასევე შეხვედრა სხვადასხვა ჯგუფებთან, ამ კვირის განმავლობაშიც მე მაქვს გარკვეულ ბიზნეს ჯგუფებთან შეხვედრები, კონკრეტულად მათ ისეთ ჯგუფებთან, რომლებსაც პირდაპირ ისახებოდა პროტესტი, მოგესმის, რომ მეტნაკლებად აისახა ეს ბიზნესი, ყველაზე ერთნაირად და ერთი პროპორციით არა. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვიმსჯელებთ, რა შეიძლება ასეთ ბიზნესს დაუშვათ, როგორ შეიძლება ასეთ ტიპის ბიზნესებს მივეხმაროთ, მაგრამ საბოლოოდ ჩვენ გვესმის, რომ
როდესაც ჩვენი მდგომარეობა შეიცვლება, დასტაბილურდება, პროცესები ნორმალიზდება, ჩვენი ქვეყანა გააგრძელებს ეკონომიკურ ზრდას, იქიდან გამომდინარე, რომ ფუნდამენტური წინაპირობები მაღალი ეკონომიკური ზრდის შენარჩუნებულია ჩვენთან. ანუ იცით რომ ჯერ კიდევ საკმაოდ მაღალი ეკონომიკური ზრდა ვაჩვენეთ 2024 წელს და მაღალი ეკონომიკური ზრდით დავასრულეთ მიუხედავად ბოლო ორი თვის შედეგებისა, რომელიც რა თქმა უნდა ჯერ არ გვაქვს, მაგრამ გვექნება, ანუ აქედან გამომდინარე ჩვენ 25 წელს უნდა გავაგრძელოთ ისევ მაღალი ეკონომიკური აქტივობა. პირველ ვიცე-პრემიერს ასევე ვკითხეთ და გავაკეთებინეთ შეფასება თუ რა გავლენა აქვს სანქციებს ქვეყნის საინვესტიციო იმიჯზე, როგორც ცნობილია, მაგნიტსკის სით არის სანქცირებული ქვეყნის ერთ-ერთი მაღალჩინოსანი, გულისხმობ შინაგან საქმეთა მინისტრს, ასევე მის მოადგილეებს. ბუნებრივია, ლევან დავითაშვილს ვკითხეთ თუ რა ეფექტი შეიძლება ჰქონდეს ქვეყნის ეკონომიკაზე, იმას რომ მმართველი პარტიის მაღალჩინოსნები არიან სანქცირებული. საკმაოდ გულახდილი პასუხი მივიღეთ ჩვენ ლევან დავითაშვილისგან. ის ამბობს, რომ ეს საკმაოდ მაღალი რეპუტაციული ზიანის მომტანია ქვეყნისთვის, თუმცა ამავდროულად მას დამაიმედებელი პროგნოზები აქვს უკვე მომავალი წლის პირველი თვიდან, როცა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის ინაუგურაციის შემდეგ შეიცვლება ადმინისტრაცია და ამის შემდეგ მოხდება გადახედვა მათ შორის ეგრეთ წოდებული მაგნიტსკის სიის და ის უშვებს ასევე ალბათობას, რომ ის პირები, რომლებიც მოხვდნენ ამ სიაში, მოხდება მათი ამ სიიდან ამოღება, შესაბამისად ქვეყნის რეპუტაციაზე ამას ექნება ნაკლები ზიანი და ამ გადაწყვეტილებას გაიზიარებენ მათ შორის სხვა ქვეყნებიც და შესაბამისად ქვეყნის საინვესტიციო იმიჯიც აღდგება. მე არ დავიწყებ იმის თვითებას, რომ იგივე ბოლოდან რო დავიწყოთ მაგალითად სანქცია რომელიც ჩვენი გუნდის წევრის მიმართ იქნა გამოყენებული, არ არის დამაზიანებელი, მათ შორის ეკონომიკური პროცესებისთვის, იმიტომ რომ ეს არის ქვეყნისთვის, ზოგადად ქვეყნის რეპუტაციისთვის შემლახველი სამწუხარო ფაქტია, ეს ნამდვილად. თუმცა მე არათუ იმედი მაქვს, ფაქტიურად დარწმუნებული ვარ, რომ ეს გადაწყვეტილება ამერიკის ახალი ადმინისტრაციის შემდეგ უნდა შეიცვალოს, იმიტომ რომ მე დიდი მოლოდინი მაქვს, რომ ამერიკის ახალ ადმინისტრაციასთან ჩვენ გვექნება ძალიან ღია გულწრფელი დიალოგი, ინფორმაციის გაცვლა, რაც მოგცემს საშუალებას იმის, რომ ჩვენ გადავთვირთოთ ჩვენი ურთიერთობები და თანამშრომლობის კიდევ უფრო მაღალ ხარისხზე ავიყვანოთ იგივე ამერიკის შეერთებულ შტატებთან ჩვენი ურთიერთობა. ეს იქნება მნიშვნელოვანი ალბათ გზავნილი, მათ შორის სხვა ქვეყნებისთვისაც. და დღევანდელი დღეს რომ შევაჯამოთ, დღეს კიდევ ერთხელ თქვა ლევან დავითაშვილმა, რომ დღეს შეხვედრაზე გადაწყდა, რომ განსხვავებული აზრის მქონე ბიზნესმენებსაც მოусმენს ხელისუფლება და ამავდროულად გადაწყდა, რომ მოხდება ფართო ღია დისკუსია, მათ შორის სატელევიზიო ეთერებში ხელისუფლების და ამ შემთხვევაში ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებს შორის და ამ ბიზნესი თავად გადაწყვეტს ვინ იქნება მათი წარმომადგენელი. მოკლედ დღეს ასეთი დაპირება მიიღო ბიზნესმა, რომ დიალოგი ხელისუფლებასთან მომავალშიც უნდა გაგრძელდეს. მადლობა ელენე. ელენე გოგბერაშვილი საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში შეხვედრის დეტალებზე, რაც ინფორმაცია მივიღეთ ვიცე-პრემიერისაგან.